Kamerjoba es biznes rubrika me jurnalisti Sofia Khanashvili var da traditsionulat giqobit ambebs rats chveni tskhovrebis kharisks emokmedebs. Rusulma bombebma tskhovreba mtel soplios ukve gauzvira zogan inflatsiam rekordul nishnulsats ki miagtsia tumtsa specialistebis gatvlebit globaluri inflatsiis protsesi gzeldeba. Saumari mokmedebebis shetsqvetis garda rats nomer pirveli prioritetia saertashoriso sazogadoebis mtavari sazrunavi. Inflatsiuri tsnexi shemtsireba da mitsodebis jaqvis utsqvetobatsa. Ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ ფონზე, როდესაც რუსეთი გარკვეული პროდუქტების ექსპორტზე კვოტირებებს აწესებს და ექსპორტის გადასახადსაც ზრდის. ომის მე-40 დღეს ყველა მიცის, რომ 2022 წელს მსოფლიოში სურსათის უსაფრთხოების მხრივ სირთულეებია მოსალოდნელი. ომმა უკვე ისტორიულად გააძვირა ხორბალი, ამჟამად ლონდონის საფორტლოში. ბირჟაზე ერთი ტონა ხორბალი $316 ღირს, რაც წინა წელთან შედარებით 54% ძვირია. Რუსეთი მსოფლიოში ხორბლის რიგით პირველი ექსპორტიორია, უკრაინა კი მეხუთე. სასურსათო ბაზრების დივერსიფიცირება გლობალურად აქტუალური თემა გახდა. Omis shokma inflatsiuri molodinebi gazarda sakartveloshis, rasats eronulma bankma monetarული politikis gamkatsrebit upasukha. Uzqeba refinansirebis, anu larshi gatsemuli seskhebis saprocento ganakveti 9% punktit 11%-amde gazarda. Magali inflatsia gamotsvelat rcheba eronuli banki ambobs, sanam magali ikneba inflatsia da inflatsiuri molodinebi katsri darcheba monetarული politikats. Koba Gvenetadze elodeba rom inflatsia mardidan shemtsirdeboda, tuntsa tslis ganmalobashi miznobriu machvenebelze magla მაინც დარჩება მისი გათვლებით. Მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს ეროვნული ბანკი 11 მაისს გადახედავს. Კიდევ ერთი ფაქტორი, რაც ინფლაციაზე ნეგატიურ გავლენას ახდენს, გაძვირებული საწვავია, ამიტომაც ეს საკითხი განსაკუთრებით აწუხებს მოსახლეობას. Თემა საპროტესტო აქციების და პოლიტიკური ურთიერთბრალდებების მიზეზიც გახდა. Მთავრობის განმარტებით დღეს ბაზარზე არსებული მარაგი პიკური ფასითაა შეძენილი და არის მოლოდინი, რომ უფრო ნაკლებ ფასში ნაყიდი საწვავი გამოჩნდება ბაზარზე, თუმცა ჯერჯერობით საწვავი ისევ ძვირია. Ხელისუფლება ამბობს, რომ გამოსავალზე კერძო სექტორთან ერთად მუშაობს, როგორი იქნება ეს გამოსავალი, დეტალები ჯერ არ ვიცით. Ერთი, რაც მტკიცებით ფორმაში მოვისმინეთ ფინანსთა მინისტრისგან, არის ის, რომ საწვავზე აქციზის გადასახადის გაუქმებას და დღეგეს მცურავ რეჟიმზე გადაყვანას, ანუ გაგიგმილი ბიუჯეტის პირობებში საგადასახადო შემოსავლის დაახლოებით 9% მთავრობა ვერ გაუქმებს. Inflația და რისკები გაიზარდა, ეკონომიკები კი შემცირდა, არაერთმა ფინანსურმა ორგანიზაციამ გამოაქვეყნა პროგნოზი, ერთ-ერთს გაგაცნობთ ეკონომისტმაც, ბრიტანულმა გამოცემამაც გადახედა ეკონომიკურ პროგნოზებს, გამოცემის შეფასებით ომი წელს უკრაინის ეკონომიკას 46.5% შეამცირებს. Ქვეყანა ეკონომიკის ომამდელ დონეს ანალიტიკოსების შეფასებით სავარაუდოდ 2030-იანი წლების ბოლოსთვის დაუბრუნდება ეკონომისტი წელს რუსეთის ეკონომიკაში 10%-იან ვარდნას ელოდება. Გამოცემის გათვლებით რუსეთი ომამდელ ეკონომიკურ მაჩვენებლებს მხოლოდ 2025 წლისთვის მიაღწევს. Ცვლილებებია გლობალურ ეკონომიკაშიც. 2022 წლის პროგნოზი 9% პუნქტით 3.4%-ამდე შემცირდა. დიდი შვიდეულის ქვეყნებში წელს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი ასეთია, გრაფიკაზე ხედავთ თქვენ, ცირდება ყველას მაჩვენებელი კანადის გარდა. Აქ მაჩვენებელი და პროგნოზი უცვლელი დარჩა. Ომა ჩვენი ეკონომიკური მოლოდინების დააკორექტირა. ეროვნული ბანკის ახალი პროგნოზით ეკონომიკური ზრდა 5%-ის ნაცვლად, რაც აქამდე იყო ნავარაუდევი, 3-4% იქნება. Უწყება ცვლილებებს ელოდება კაპიტალის შემოდინების კუთხითაც. თუმცა ეროვნული ბანკის პრეზიდენტი დარწმუნებულია, რომ ამ ნაწილში დანაკლისი ვერ იქნება ისეთივე მასშტაბური, როგორიც 2020 წელს მაგალითად პანდემიის გამო იყო. ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 3%-ამდე შეგვიმცირა საერთაშორისო სავალუტო ფონდმა. Ბოლოდინი არსებობს, რომ წლის დასაწყისში გათვლილი 10%-იანი ზრდა აღარ იქნება საბანკო სექტორშიც, თუმცა რამდენი იქნება კლება, საბანკო ასოციაცია ამ ეტაპზე ვერ აკონკრეტებს. Globaluri shokis miuhedavad eronuli bankis prezidenti fikrobs, rom am etapze sakartvelos ar aks aranairi saqiroeba saertashoriso savalito fonds damatebiti sesxis tkhovos, tumtsa saqiroebis shemtkhovashi kveqaras fondisgan pulis sesxeba momdevno 3 tsqis ganmalobashi ukve martiva cheutlia. Shetakhveba miqtsaulia fondi sakartveloshi 3 tsqlian programas itsqebs da mis farglebshi kveqnistvis 289 millioni amerikuli dollaris dafinanseba gaxdeba khelmisatsvdomi.
იზრდება საქართველოს როგორც სატრანზიტო დერეფნის მიმართ ინტერესი. ომმა შავ ზღვაში რუსეთისა და უკრაინის უმსხვილესი პორტები პრაქტიკულად გააჩერა, გადამზიდავები კი ახალ მარშრუტებს ეძებენ. სპეციალისტების თქმით, ამ მოცემულობაში საქართველოს ეძლევა შესაძლებლობა ფოთისისა და ბათუმის პორტებში დამატებითი ტვირთები მოიზიდოს. ახალმა შესაძლებლობებმა დღეს წესრიგში ისევ დააყენა ღრმაწყოვანი პორტის თემა და ინფრასტრუქტურის მოდერნიზების საკითხი. გადამზიდავები შიშობენ, რომ ტვირთები წამოვა, თუმცა ქვეყანა ვერ შეძლებს მიიღებას. ეკონომიკის მინისტრმა კი პრიორიტეტად დაასახელა მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარება, კონკრეტულად კი არსებული პორტების მოდერნიზება და ანაკლიის პროექტის მშენებლობის გაგრძელება. ვიცე-პრემიერი ანაკლიის აშენების პირობასთან ლევან დავითაშვილის თქმით, პროექტით დაინტერესებული ინვესტორები უკვე არსებობენ, ვინ ჯერ არ კონკრეტდება. მინისტრის განმარტებით, კონკურენტუნარიანობა საქართველოსთვის ერთ-ერთი გამოწვევა, ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ ფონზე, როდესაც ქვეყნები ახალ მარშრუტებს ადგენენ, მაგალითად ყაზახეთი კავკასიის დერეფნის ათვისებაზე უკვე მუშაობს. ახლა კი ვნახოთ, როგორი არის გასვლითი ოფიციალური დღევანდელი კურსი. ვალუტას წარმოგიდგენთ ვალუტო. ისარგებლე შენზე მორგებული მომსახურებით 24 საათის განმავლობაში. ოფიციალური კურსით 1 ამერიკული დოლარი 3 ლარი და 9 თეთრი ღირს, ევრო 3 ლარი და 42 თეთრი, 1 თურქული ლირის ღირებულებაა 21 თეთრი, 100 რუბლის ფასია 3 ლარი და 72 თეთრი, აზერბაიჯანული მანეთი 1 ლარი და 82 თეთრი ღირს, 1000 სომხური დრამი 6 ლარი და 40 თეთრი. ვალუტას წარმოგიდგენთ ვალუტო. ისარგებლე შენზე მორგებული მომსახურებით 24 საათის განმავლობაში. ერთი კვირა COVID რეგულაციებისგან თითქმის თავისუფალ გარემოში ვცხოვრობთ, რეგულაციებს ამსუბუქებენ სხვა ქვეყნებიც, რაც ტურიზმის ხელშემწყობია, თუმცა ტურიზმის აღდგენას ომი მაინც აფერხებს. გადაიხედეთ, დაახლოებით 10-15%-იან შემცირებას ელოდებიან და ასეთია პროგნოზი, თუმცა ტურისტული სეზონი იწყება და ქვეყანა ტურისტების მოლოდინშია. თუ თქვენ უკვე ხართ გიდი ან აპირებთ გიდობას, აპირებთ ტურიზმის სექტორში დასაქმებას, თემა, რაზეც უნდა ვისაუბროთ, აუცილებლად დაგაინტერესებთ, ეს თქვენთვისაა ეს თემა, ხოლ სამუშაო ის ბოლომდე გაქვთ დრო, რომ დარეგისტრირდეთ და უფასოდ ისწავლოთ. პროგრამას ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი კულტურის სამინისტროსთან ერთად იწყებს. რას გულისხმობს ეს პროგრამა, ტრენინგი? უფრო მეტს ჩვენი სტუმარი სალომე ჭანტურიძე, თსსუ-ს ცოდნის გადაცემისა და ინოვაციების ცენტრის ხელმძღვანელი და პროექტის კოორდინატორი გვეტყვის. დიდი მადლობა სალომე მობრძანებისთვის და თქვენგან ველოდებით უფრო მეტ დეტალს ამ პროგრამის შესახებ. დავიწყოთ იმით, რატომ გადაწყვიტეთ, რომ შეგერჩიათ მაინც და მაინც გიდები და აქცენტი გაკეთებულიყო ამ პროფესიაზე? მოგესალმებით. გიდები გადავწყვიტეთ იმის გამო, რომ მათ საკმაოდ დიდი პასუხისგებლობა გააჩნიათ, ისინი წარმოადგენენ ქვეყნის სახეს. სწორედ ამიტომ ჯერ კიდევ შარშან გადავწყვიტეთ, შეგვექმნა დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც გადავამზადებდით ადამიანებს, რომლებსაც მასპინძლობა უნდა გაეწიათ ქვეყანაში ჩამოსული ვიზიტორებისათვის. შარშან მთელი წლის განმავლობაში სამეცნიერო გუნდთან ერთად შევიმუშავეთ დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც საერთაშორისო სტანდარტების გაზიარებით შეიქმნა კვლევა და წელს უკვე ამ სტანდარტების მიხედვით გადავამზადებთ საქართველოში მოქმედ გიდებს ან გიდების მსურველ ადამიანებს. რა ხანგრძლივობის იქნება ეს პროგრამა და იქნება მხოლოდ თეორიული ნაწილი, პრაქტიკული, ან უფრო მეტი რომ გითხრათ, უფრო სწორედ იმ ადამიანებს რომ უთხრათ, ვინც დაინტერესდება ამ პროგრამით და ვინცაც რეალურად შესაძლებლობა ექნება შესაძლებელი ახალ პროფესიაზე სასწავლო პროგრამა დაიწყება 2 მაისიდან და გაგრძელდება 16 კვირის განმავლობაში. სწავლა მოიცავს როგორც პრაქტიკულ, ისე თეორიულ სასწავლო კომპონენტებს. არაერთი გასვლა იგეგმება საქართველოს ტერიტორიაზე, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე და გარდა საქართველოს კულტურის, ისტორიის ცოდნისა, ადამიანები მიიღებენ პრაქტიკულ ცოდნას, თუ როგორ უნდა დაეხმარონ პირველადი სამედიცინო დახმარების შესახებ. გარდა ამისა, მათ უკვე ადგილზე ჩვენი პროფესიონალი ტრენერებისგან, პროფესორ მასწავლებლებისგან ექნებათ მასტერ კლასები, თუ როგორ უნდა გაუძღვენ ამ ხელოვნებას, გიდის ხელოვნებას. პროგრამა რამდენი ადამიანის შერჩევას ითვალისწინებს და საბოლოოდ რა ხარისხის კადრს მივიღებთ? პროგრამა ითვალისწინებს ამ ეტაპზე მაქსიმუმ 100 ადამიანის უფასოდ გადამზადებას. გეგმავთ როგორც აუდიტორიულ სივრცეში, ასევე ონლაინ გადამზადებას.
დამზადების კურს და ეს იქნება უმაღლესი კვალიფიკაციის გიდების შექმნის წინაპირობა, რადგან ის პროფესიონალი ადამიანები, რომლებიც ამ პროექტის განხორციელებაში დაგვეხმარებიან, გვაძლევენ ამის შესაძლებლობას, რომ ჩვენგან გასული studenții იქნება ძალიან მაღალ კვალიფიციური, რომელსაც შესაბამისი ხარისხის სერტიფიკატით დავაჯილდოვებთ. ბაზარზე მოთხოვნა არის, ხო, გიდებზე? ბაზარზე მოთხოვნა არის გიდებზე, განსაკუთრებით კვალიფიციურზე. Სამწუხარო რეალობა არის აქამდე ის, რომ ყველა შეეძლო, ვისაც საკუთარი ტრანსპორტი ყავდა, გიდობა გაეწია, თუმცა ეს არც ისე მარტივი პროფესია, ამ ადამიანებს საკმაოდ დიდი პასუხისგებლობა გააჩნიათ და შესაბამისად ქვეყნის სახის წარმოსაჩენად მნიშვნელოვანია პროფესიონალი კვალიფიციური კადრების არსებობა, რომლებიც ადამიანებს უმასპინძლებენ ღირსეულად და ქვეყნის სახის წარმოჩენას შეძლებენ პროფესიონალურ დონეზე. Სანამ დაგემშვიდობებით, ძალიან მოკლედ რომ გვიპასუხოთ, ინტერესი პროგრამის მიმართ რამდენად მაღალია? ინტერესი საკმაოდ დიდია, ჩვენ გვიკავშირდებიან როგორც უკვე მოქმედი გიდები, ასევე ნებისმიერი ასაკის ადამიანი, რომელსაც ჩვენ არ ზღუდავთ მონაწილეობის მისაღებად პროექტში. Დიდი მადლობა, სალომე. ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ამ პროგრამასაც, ამ პროექტსაც და გიდების საკითხსაც, რადგანაც ტურიზმი ერთ-ერთი მთავარი მიმართულებაა ჩვენი ეკონომიკის. ჩვენი სტუმარი იყო TSO-ს ცოდნის გადაცემისა და ინოვაციების ცენტრის ხელმძღვანელი. ჩვენ კი განვაგრძობთ რუბრიკას ერთ თვეზე ნაკლები რჩება, როდესაც მართვის მოწმობის ასახებად რეალურ პირობებში, ანუ ქუჩაში მოგიწევთ გამოცდის ჩაბარება 25 აპრილიდან. გამოცდის პრაქტიკული ნაწილი ორეტაპიანი ხდება. Პირველი ეტაპი სპეციალური მანევრები ჩატარდება დახურულ საგამოცდო მოედანზე, როგორც ახლაც ხდება. მისი წარმატებით ჩაბარების შემთხვევაში კი მეორე ეტაპი რეალური საგზაო მოძრაობის პირობებში. მოგიწევთ მარშრუტს, შინაგან საქმეთა სამინისტრო შეარჩევს და დაამტკიცებს. ბიზნეს რუბრიკა ამით დასრულებულია. Მე ორ შაბათამდე გემშვიდობები, თქვენ კი დარჩით რუსთავიორზე.